Premiera Senakis teatrul მაყურებლებისთვის მაგნატონა დაიდგა წარმოდგენა შობის ჯადოს ნურღამეზე მოგვითხრობს, როდესაც ოცნებები ხდება. Სპექტაკლს კულტურის და სპორტის მინისტრიც ესწრებოდა. Șoba ახალწლის დღესასწაულებს და 2023 წელს სენაკის დრამატული თეატრი ხდება საამაყო, იმიტომ რომ სულ რამდენიმე თვეში ახალმა სამხატვრო ხელმძღვანელმა ვახტანგ ნიკოლავამ, თეატრის დირექტორმა და მთელმა შემოქმედებითმა დასმა შეძლო რომ ეს თეატრი გამოეცოცხლებინა. Ამ შედეგს რამდენიმე რამ განაპირობებს, პირველ რიგში რასაკვირველია ის რომ ამ თეატრში მილიონობით ინვესტიცია ჩადო ქართულ ფონდმა და ის თანამედროვე სტანდარტ artis infrastructura de acție. Pres Senakis Agagi Khoravastiesci shedga zgapris premiera Magnatunasi. Me zalian mokharuli var ro Senakis khalaks gauchda zgapari, tavisi zgapari. Vakho Nikolavam arachoulebrevi sachukari gauketa Senakel bavshoebs, mozardebs da uprosi taobis tsarmomadgenlebsats, magalitsats me dges დიდი სიამოვნებით უყურე მაგნატონას. Ეს არის გემოვნებით გაკეთებული სცენოგრაფია, აი ფარდა გაიხსნა თუ არა, პირდაპირ ზღაპრულ სამყაროში შევედით მაყურებელი. Არაჩვეულებრივად შეასრულეს მსახიობებმა